Maestro ყველა ოჯახში ტელეკომპანიამ ამ სახელწოდების PR აქცია დაიწყო. აქციის ფარგლებში რეგიონების მოსახლეობისთვის სატელიტური თეფშების მონტაჟი იგეგმება. დღეს პირველი სატელიტური ანტენა სიმბოლურად სოფელ ჩარდახში სალბიშვილების ოჯახში დაამონტაჟდა. ანტენები 400-მდე არხს იჭერს და მათ თითქმის ყველა ქართული არხის დაჭერა შეუძლია. აქცია ერთთვიანია და ის მთელ საქართველოს მოიცავს. Metat ხელმისაწვდომია maestro, ყველა ოჯახისთვის და აქედან გამომდინარე გადაწყვეტთ რეგიონებშიც იყოს ხელმისაწვდომი. ეს აქცია იქნება სავარაუდოდ ერთთვიანი, ზაფხულის პერიოდში გაგრძელდება და მოთხოვნის მიხედვით რამხელაც იქნება მოთხოვნა რეგიონებში მაცხოვრებლების მხრიდან იმ რაოდენობას დავაყენოთ. პირველი ვარ მე, მერგოწილად ეს პატივი და დავაყენე პირველად ეს სატელიტი. მიზეზი ის არის, მინდა მრავალფეროვანი არხების ყოლება.